ევროკავშირის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტის ევროპული კომისიის ვიცე-პრეზიდენტი რამდენიმე საათში საქართველოში იქნება. თბილისში მუწყების წარმომადგენლის ვიზიტის მთავარი თემა, რომელმაც საქართველოს ევრორეკომენდაციები განუსაზღვრა, სწორედ 12 პუნქტის შესრულების პროგრესი იქნება. მართველი გუნდი ამტკიცებს, რომ რეკომენდაციები შესრულებულია, ოპოზიცია კი ხელისუფლების მხრიდან რეალურ რეფორმებზე უარზე საუბრობს. საქართველოში პირველი ოფიციალური ვიზიტისას პირველ კომენტარს ჯოზეფ ბორელი დღესვე გააკეთებს ევროკავშირის საელჩოში. სალომე ლაბაძე ესაუბრა პოლიტიკოსებს, რომლებიც ჯოზეფ ბორელს შეხვდებიან, ის პირდაპირ ეთერში გვიერთდება. რაც შეიძლება ნიშნავდეს ჯოზეფ ბორელის მოულოდნელი ჩამოსვლა საქართველოში ერთი თვით ადრე, იმდრომდე ვიდრე ევროკომისია საქართველოს მიერ რეკომენდაციების შესრულების პროცესს შეაფასებს და ამის შესახებ საბოლოო და განსაზღვრული მნიშვნელობის დასკვნას გამოაქვეყნებს. ოპოზიციისთვის ცხადია, რომ ბორელის ეს ვიზიტი არის ბოლო გაფრთხილება ქართული ოცნების მისამართით, რომ დარჩენილი დრო გამოიყენოს სწორედ რეკომენდაციების შესრულების პროცესში გარკვეული პროგრესის მიღწევისთვის და რაც მთავარია, შეწყვიტოს ქვეყნის ევროინტეგრაცია პროცესის საბოტაჟი. საბოტაჟის ბოლო გამოხატვა ოპოზიციას მიაჩნია. იმპიჩმენტის პროცესი, რომელიც ოცნებამ წამოიწყო საომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ და ოპოზიციაში უნდა ითქვას, რომ არ გამორიცხავენ, რომ ბორელის ამ ვიზიტის შემდეგ სწორედ ბორელის გავლენი ქართულ ოცნებას მოუწიოს ამ გადაწყვეტილებაზე უარის თქმა და იმპიჩმენტის პროცესის შეჩერება. თუმცა მოხდება თუ არა ეს ასე, ბუნებრივია ჯერჯერობით არის უცნობი. რა შეეხება რეკომენდაციების მიმართულებით არსებულ ვითარებას, უნდა ითქვას, რომ ევროკომისიის ზეპირი მოხსენების შესაბამისად, რომელიც ორი თვის წინ გამოქვეყნდა, ქვეყანა შესრულებულად ეთვლება მხოლოდ სამი რეკომენდაცია და მათგან არც ერთი არსებითი მნიშვნელობის რეკომენდაცია არ არის, ანუ სრულად შესრულებულად ამ დროისთვის არ ცხადდება არც სასამართლო რეფორმა და არც ის პუნქტი, რომელიც დეოლიგარქიზაციასთანაა დაკავშირებული. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამ ზეპირი მოხსენების შემდეგ ოცნებას ამ რეკომენდაციების შესრულების მიმართულებით დამბიჯები არ გადაუდგამს და შეიძლება ითქვას, რომ ჯოზეფ ბორელს გაუმჯობესებული ვითარება არც ამ თვალსაზრისით ხდება. რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა შევხვდეთ და ჩვენი მთავარი გზავნილი ამ ყველაფერში იქნება ის, რომ კანდიდატის სტატუსი საქართველოს უნდა მიიღოს, მიუხედავად იმისა, რომ რუსული ოცნება ყველაფერს აკეთებს, რომ კანდიდატის სტატუსის მიღებას ხელი შეუშალოს. ასევე ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ კანდიდატის სტატუსთან ერთად უმნიშვნელოვანესი არის, რომ ამ ქვეყანაში ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები, რომ ამ ქვეყანაში ჩატარდეს თავისუფალი არჩევნები, იმიტომ რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გარეშე ჩვენ ვერ ვისაუბრებთ საერთოდ ამ ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებაზე. ამიტომ ჩვენ ეს გზავნილები გვექნება ბატონ ბორელთან. ისტორიულ გარემოებათა გამო, გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე, საქართველო მიიღებს ამ სტატუსს, ოღონდ ეს ხელისუფლება გაჩერდეს, არაფერი გააკეთოს. აი ამ ეს, ასე ვთქვათ, გზავნილი არის მისი აქ ჩამოსვლისა და ნახოთ ახლა რამდენად შეასრულებენ ამას. მე სხვადასხვა ისიც კი მასაც კი ვფიქრობ, რომ არ არის გამორიცხული, რომ იმპიჩმენტის პროცედურა შეჩერდეს. სამწუხაროდ მოლოდინი იმისა, რომ რაღაცა განსაკუთრებულ პოზიტიურ გზავნილებს მოვისმენ, სამწუხაროდ მე ჯერჯერობით არ მაქვს, მაგრამ ჩვენ სხვა რაღაც არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა ასეთი ტიპის ვიზიტი ჩვენ ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. სამწუხაროდ მთავარი პრობლემა არის იმაში, რომ მე აი ამ ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, რომ ჩვენი ხელისუფლება ესეთ შესაძლებლობებს იყენებს. ჯოზეფ ბორელს ოპოზიციური პარტიების და ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტში ხვალ უმასპინძლებენ. უნდა ითქვას, რომ ამ დასახელებული პრობლემების მიუხედავად ოპოზიციაში ამბობენ, რომ მათი მთავარი მოთხოვნა ბორელის მისამართით იქნება ისევ ის, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ამით ხელი შეეშალოს ჩვენს ქვეყანაში რუსული გავლენის კიდევ უფრო განმტკიცებას. ოპოზიციის საპირისპიროდ კი ოცნება ისევ ჯიუტა დამტკიცებს, რომ ქვეყანას აქვს საკმარისი პროგრესი რეკომენდაციების შესრულების მიმართულებით და მეტიც, საქართველო არათუ ახლა, არამედ შაშანაც კი იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს.